Fully which only on the goat. I was the Savaras result. Squares, exas or cocra. That I get trains may be a rien, don't have a patari be a rien, and then I shall get a fully challenging around. Jolatan, Rogoras, a 25 parts may be a rien. Lana is that I call an air call of free shows to Buroga, Ketura, Magatus, call of Swiss Amram. Yes, now on the show, the pro side down show, the Magas of the side down, cannot call a pair on the full little side down show. How to make a doubt between a hip? We need to walk at your ultra. Yes, ciao, yes, Covis. I'm sweet that we can say we give you a tomorrow. We die little. Our Jackson Condesra, a 20 bratty Rajigar, though, Dimitri Hoytsi. For the Magan Mitrarovet, a Chinese map, all I had got to go. Yes, Gawaz Rufura, the Titona Technibe, Damago looks come to Upsra, Tai Hatsotaha, she dammy, Ausradi, on the show, the Gamma. How is my shoe? I was like, Rose Pulli, that's a full of pretty house. Come on, I'll take she out. I'll take a little bit of a Chiki! Chiki, I'm a caricature, sans visto. Rato, I gave Chennai video. Brazil, oh? Oh, I'm all I heard you so much. Daddy, also, did you? Oh, this was. Jimmy. Oh, I got you, did you? Oh, don't know, that's as it waited on your skull. Wait. Give me the door, bro. I should. No, it's right. I should. I'll be. You're lucky, we're
კარგი რა, დღეს არ ამოსო მინდა რა მინდა რა. დაჟი, დაჟი, დაჟი. დაჟი, დაჟი. და დღეს არ ამოსო მომიტა რა და მაგდოს გავა. ო, რა სპურტი რა, გოგი არ გაჩოპას და იარაც რა. აი. და ისე ჩვენ იმ ბიჭებს ატოვავთ რამდენი ფული და ოთხიო. ბიჭო რა, ბიჭო რა ვიცა. არებია თქვენი არ აქვს და რაღაცა და ითამაშ ხო იცი რა. აი, არა. დავარიგებთ ხო მე თვით რა აღარქრათ ეგრეთ ქოდა რა. ისე ხა დავეხმაროთ რა. ხო, ხა. როგორ აწერ? ჩვენი ძმები შენი ძმაც არის, ხო, ხა. შენი. ხო, რა. მოგიყვები რაპონტია რა. კარჩე დღის მამაში მაქარას მათხოვებს რა. ხო და კარჩე, ჩემს ძესთან უეჭველი, აი ორი კაცი მაინც უეჭველი. იდგება რაღაც ზიან და ბაზრობე ხოლმე ბიჟის პონტია რა. ხო და კარჩე მივიდეთ და ყველაფერი ტელეფონი რაღაც რაც ქნოთ ყველაფერი გამოვართვათ. მე რა და წამოვიდეთ რა. ბიჭო, დაახლოებით რომელ საათზე იქნება აი? ბიჭო, და ჯერ საათი არ ვიცი ზუსტად და აი დაგირეკავთ, ან გამოგივი კან შენ თუ ჩამოდი და ამის ვიზავთ რა. მაშინ ეხა ისე რა ვქნათ? ეხა დავიშალოთ. და კაროჩე, რო გავაზრობ რაღაცა და დაგიზვალოკებთ რა. აი ისე ხარა, აი წავა. სამომიჩიო. შენ ხარდო? რა დავი? აი შენ დარჩი გარე და ჩვენ სახლებს დავალოთ რა. შენ რა სახლში დავალოთ? აა წავა. ამბე ბიჭებს რა გავალო. აი, ამას დავტოვე. აი, ეს ჩაუისო. სას მე ჩემ ჯერმაიც ამოვიზა. მე ჩაუისო. შენ ხალხს რომ მიიღირა. კაროჩე ბიჭო, ეგრე ხო ხედავთ რა, ალერგია ვიღაც სირები არიან თო და კაროჩე დავადგეთ და გავქურდოთ რა. აი ბიჭო, ასე იმან გადაგვაგდო ბიჭო. აი რო ბლოკირონომაც კარაჩე ერთი ციე რაღაც უეყოფა რა შეეშინება და ჩმოვიდა. ხო, რა და კაროჩე იმას გეგას დანაცა აქვს. რას ფიქრობთ გეგა? ბიჭო, რა ვიცი, მე მაგრა გამიჭდა გლოკი დაგჭირდებოდა რაღაცა, მაგრამ დაიკიდე ხო ის ჩმორების მეტი წეღანოს კი არ დაილია რა. და იმასაც მივიდეთ რაღაცა ყაჩაღი რაღაცა ხო იცი რა. მივიდეთ რაღაც ფული დროზე რაღაცა უსო წამოვიდეთ და ეგა რა. კარჩი ავიღე ფეიდა რა და წავედი. ჩუმად დანამის. აი წავედი. ჩავიდეთ და წავედი. წავედი. რაც ეტან გავა რა საქმე ხარ საქმე რა მოიო ამურს დადი ეხა მომისმინეთ არანაირი კონფლიქტის ბაგარეში ფული მოგვეცით რა და ტელეფონი რაც გავთ ვინა ბიჭო შენ ბიჭო იცი ვინა ბიჭო გელი ბიჭო ე იალა ბიჭო ბიჭო ხაი ხაი რა დაანა უმაჟიში დროზე რა ხაი დროზე ამიშ ამბუ დროზე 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 ეჭრი კი რაღაც ეჭრი სამ წავა დროზე ყველა დროზე ხოპილური წავა რა ფერი არ მაქვს დროზე რა ხუი თქვენი დროზე ამას დროზე ენა დავიდა დავიდა ბიჭო დავიდა ასე გაწიე ბიჭო გაწიე დროს დავიდა აუ ბიჭო, გუშინ დაჩმორები იყვნენ ძალიან, მაგარ იყო და უბა იყო და ხო, მაგრამ რა არ მესია მონა ცოტა რაღაცნაირი იყო. ვისე მაგარი ჩაუტარეს? არა ბიჭო, დიმიტრიმას მართა იქ ცოტა ცოდოები არიან, რა განა ბიჟას ამაგრებინას ეხავს მაინც რა. აუ ბიჭო, ისე ხო რაღაც პუჩი გატეხა. ბიჭო,
არა ძაჩოვნებიც არის და ცოტა გამოიცნეს და რაღაც მოსწეხა მე არაღი და დაინახე ხო იაში ჰალო ჰალო არ გახსოვარ არა არ მახსოვარ ვინ ხარ ვაფშე გუშინ ფული ვისაცა ახლი გახსოვს ხო ისვარ ისვარ ხო მახსოვარ მე შე დღეს 5 საათზე ვაკიშ ბაქში გელოდები და დაგიკავშირდები რომ მოხო ბიჭო ვინ იყო ე ბიჭო ის იყო ე ვინ იყო გუში რო გავქურდეთ ეგენი იყო ე ხო საიდან ბიჭო ეგავა რომ გუში რო ფული წაართო გახსოვარ კი რა რაო მე 5 საათზე ნახეო ვაკიშ პარკში ჩავიდე რა ჩუბიდა რა მე ხო ბიჭო მაშინ თავს დაურეკო და წავიდეთ რა დრო არა კაი ხა თაზო ალე თაზო რა შვები ხო ბიჭო კარჩე რაღაცა საქმე გვაქვს და სკამებთან მოდი რა კაი შენსაც ხარ კაი კაი მოვალი ხა ბიჭო ეგ ადგილი სად არისო არ ვიციო რა ხო და ხა მიდიდან სადაც არის ხო და მივალ და გამოვალ და მოიყვანე ხა აი მიდი გელოდები. აა, მალე რა ცოტა. რა? რა გაჩა? ხო. ჩადეგ, ჩადეგ. ხო, ტრასე. წამო რა, კარჩი, წინ წადი რა. რო ის არა ეს იმოსახნეს რა გაუდის. რა შეჭალიჭობს და? შეცინ დააწექ, იდა იქ დავკომკო. იქ სახლთან დავკრობოთ. არა, აქ დავკრობჯობი. თაზო რა ახალი შეიძლება? რა ხდება ახალი? ხო და მალე წავალ და ეგა, ეგა. კარჩე, გამარკვიეთ რა, ხარჩე გუშინ ფული წააგეს ჩვენო პატარა მეგობრებმა რა. და კარჩე, იგი უშამაგიდა? ხო, რა და ბიჭო, კარჩე. გამოეშვი. ხო, რა და უჩიტავთ ფულს, მაგრამ და გუშინ დავაყაჭეთ ვიღაცეები რა. ხო, და კარჩე, ხა დაგვილეკრეს და 5 საათზე გვნახეთო რა. ხო, მე რა პრობლემა რა, ჩემი ხარ დაჭება რა, მე ხალხი ხო იცი რა. ხო, ხო და წავიდეთ რა. ბაზარი არა. ხო, ბაზარი არა. საათზე 5 ხდება და რა მექნათ რა. ხო, ბაზარი მე ხა ხა დავიწყეთ, ხა მანქანა შევაყენებ. წავა რა თქვენ ჩამოვა და ეგრევე ხალხს იმას ერთ ორ კაცს ავიღებ რა და თქვენ ერთად მოვა და მე დავიწყოთ ერთად ზემრა ხალხს. აზარი აა ზემრა არ უნდა წავი მოვაგორი. არა ვაფშე მითხრ მე მითხრეს რომ 4-ი ნი მოდითო რა. 4 თვალზე არის თუ რამდენიც ვიქნებით იმდენი მივიდეს. ხო რა. აზარი Far away fires, where the hills forever burn, at the feet of our heroes,
we try hard to learn. But the lesson is lost there. The smoke and the mud. That we are one flesh, one breath, one life, one blood. I stood by the river that ran red with shame. I stood in the killing field where death had no name. I stood with my brothers and awaited flood. And we were one flesh, one breath, one life, one blood. Then I fell to the ground, tasted ashes on my tongue, thinking that only the dead are forever young. Ramon,